დამატებითი ტვირთი მშობლებისთვის ახალი სასწავლო წლიდან პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით. მოსწავლეები სკოლაში ფორმით უნდა გამოცხადდნენ. სასკოლო ფორმის თანხა კი მშობლებმა უნდა გადაიხადონ. ჯერჯერობით უცნობია, რა ეღირება ტანსაცმელი, ცნობილია მხოლოდ ის, რომ უკვე ტარდება ბაზრის კვლევა და დიდი ალბათობით სამინისტრო ფორმებს გამარტივებული შესყიდვით აგვისტოს ბოლომდე შეიძეს. ნუსა ბახუტაშვილმა უფრო მეტი იცის ამ თემის შესახებ, სწორედ ის უერთდება ახლა ფორმულას ეთერს. ნუცა გისმენთ. დიახ, გიორგი, ქართული ოცნების განათლების სამინისტროს ინიციატივა სასკოლო ფორმებთან დაკავშირებით ახალი სასწავლო წლიდან, ანუ სექტემბრიდან შევაძალაში, რაც გულისხმობს იმას, რომ პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით დაწყებითი საფეხურის მოსწავლეებს სკოლაში სპეციალურად შექმნილი უნიფორმებით სიარული მოუწევს, რომელთა თანხებიც მათმა მშობლებმა უნდა გადაიხადონ, რაც კიდევ ერთი დამატებითი ფულადი გზავნილი იქნება მშობლებისთვის. სამინისტრომ თქვა მხოლოდ ის, რომ ის დააფინანსებს სოციალურად დაუცველი ბავშვების ფორმებს და მათ უფასოდ დაურიგდებათ, ხოლო დანარჩენმა ბავშვებმა უნდა შეიძინონ ეს ფორმები, რომელსაც სამინისტრო შეაკენინებს კონკრეტულ კომპანიას, რომელიც გამარტივებული შესყიდვების კონკურსში გაიმარჯვებს. ეს კონკურსი კი გამოცხადებული არის უკვე და სამინისტრო დაინტერესებულ კომპანიებს ეძებს. ჯერჯერობით არ არის ჩამონათვალში რომელიმე კონკრეტული კომპანია, თუმცა სამინისტრომ დოკუმენტაციაში დეტალურად აღწერა თუ რა ტიპის ქსოვილს, რა ფერს და როგორ ფორმებს ეძებს პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით ბავშვებისთვის, რომელიც სატესტო რეჟიმში უკვე სექტემბრიდან უნდა ჩაეშვას და სექტემბრიდან ბავშვებმა, როგორც უკვე გითხარით, სწორედ ამ ფორმებით უნდა იარონ სკოლაში. თუმცა ამ ინიციატივას არ იწონებენ განათლების ექსპერტები და ამბობენ, რომ იმ საჭიროებებთან ყოვლად შეუსაბამო არის ფორმების შემოღება, რომელიც რეალურად ამ სოციალური პირობების გათვალისწინებით მოსწავლეებს და მათ ოჯახებს უდგათ. სახალხო დამცველის ბოლო ანგარიშის მიხედვით მხოლოდ 400,000 ბავშვი საქართველოში არის სოციალურად დაუცველი, შესაბამისად მათი საჭიროებები არის მაგალითად უფასო კვება სკოლებში, ასევე განათლების მაღალი ხარისხი, პედაგოგების მაღალი კვალიფიკაცია და არა ფორმები. ისინი ამბობენ, რომ ეს ქართული ოცნების მხრიდან მხოლოდ და მხოლოდ ფასადური დაპირება არის და რეალურად არ არის მორგებული მოსწავლეების საჭიროებებს. ყველა კვლევა ადასტურებს, რომ სასკოლო ფორმას არანაირი კავშირი არ აქვს ან აკადემიურ მოსწრებასთან, ან რაიმე სხვა ტიპის მხარდაჭერასთან და მით უმეტეს ჩვენ, როდესაც გვაქვს ყველა მხრივ გამოწვევები სკოლებში, იქნება ეს ინფრასტრუქტურა, აკადემიური მოსწრება, სასკოლო კვება, ხო? და ამაში ვხარჯავთ ფულს, ეს არის ერთი უპასუხისმგებლობა, მეორე ეს არის რესურსების ფლანგვა, პოპულიზმი და სავსებით შესაძლებელია ასევე იყოს კორუფციასთანაც დაკავშირებული, ხო? ამიტომ ეს რაიმე გაუმჯობესებას ვერ მოგვიტანს, ვერანაირს, უბრალოდ ეს არის ისევ ხალხისთვის მოსატყუებლად რაღაცა შემოგდებული თემა. ქართული ოცნების ამ ინიციატივას გამოეხმაურნენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, მათი შეფასებით ოცნებისთვის სასკოლო ფორმების ინიციატივის შემოღება იქნება კიდევ ერთი შესაძლებლობა ხელი მოითბონ საქართველოს მოქალაქეების ხარჯზე, მიუხედავად იმისა, რომ ახლა სახელმწიფომ უნდა გადაიხადოს ბიუჯეტის ფული სასკოლო ფორმების შექმნაში. ეს ფორმები, როგორც უკვე გითხარით, გაიყიდება, რაშიც ასევე პრობლემას ხედავენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. გარდა ფინანსური დაინტერესებისა და ამ პრობლემებისა, ისინი ამბობენ, რომ არანაირი სოციალური პირობების გაუმჯობესებას და ამასთანავე განათლების სისტემის და მისი ხარისხის გაუმჯობესებას არ ემსახურება ქართული ოცნების ინიციატივა. უბრალოდ წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა ტენდენციად, რომ ძირეულ მნიშვნელოვან პრობლემებს ქართული ოცნება ვერ უმკლავდება და მხოლოდ ასე ფასადურად ცდილობს რაღაც კონკრეტული რეფორმები გაატაროს, რაც შედეგს მით უმეტეს გრძელვადიან პერიოდში ვერ მოიტანს. საერთოდ არ ვიცით, ჩვენ ჯერ ერთი თავად მოსწავლეები არიან თუ არა თანახმა, რომ ეს მოხდეს სკოლებში და კი, აქვს მნიშვნელობა მოსწავლეების პოზიციას, მშობლების პოზიციასაც, სულ რომ საჭიროებაც ყოფილიყო რაღაცა თვალსაზრისით, ხო? ამ წუთში, როცა ქვეყანაში არის უმძიმესი კრიზისი ფასების, ინფლაციის, განსაკუთრებით ენერგომატარებლების, ანუ ნავთობის და დენის ნაწილში, ეს არის სრული უპასუხისმგებლობა, კატასტროფა და ხალხის ჯიბიდან ამოღებული ფული. ქვეყანაში, სადაც ბავშვების 70% არ არის საკმარისად, ასე ვთქვათ, გამოყვებილი სასწავლო პროცესის დროს და 99% საერთოდ ჩიმშილობს
სხვა რაღაცეებზე თანხის დახარჯვა არის აბსოლუტურად არაადეკვატური. აქამდე საუბარი რაღაც თანხების ტანსაცმლის მიმართულებით დახარჯვაზე, თუნდაც სასკოლო ტანსაცმლის მიმართულებით დახარჯვაზე არის აბსოლუტურად არაადეკვატური. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ბავშვები იყვნენ გამოკويბილები, სკოლაში ცუდად არ ხდებოდნენ სწავლის დროს და სწავლაზე იყვნენ ორიენტირებული. შია მოსწავლეებს სასწავლო პროცესის დროს, რაც იმას ნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი არის მაგალითად მოგვარდის კვების პრობლემა და არა აუცილებლად უნიფორმების პრობლემა. ისიც უნდა ითქვას, რომ ეს უნიფორმების შეძენა არის უბრალოდ რაღაც კოსმეტიკური ცვლილება და კოსმეტიკური რაღაცა რეფორმა თითქოს და მაშინ, როდესაც რეალური რეფორმა, რასაც ისინი ეძახიან, გულისხმობს საუკეთესო უნივერსიტეტების გაუქმებას, იზოლაციას ევროპული განათლების სისტემასთან და ამ ქვეყანაში მასწავლებლების ჩაგვრას და მათ დამცირებას პოლიტიკური ნიშნით. ისე სწრაფად დაიწყო ხა ბაზრის კვლევა და რაღაც, რომ სავარაუდოდ მე გამარტივებული შესყიდვებით რომელიმე მათ კომპანიას გაუფორმდება და ამაშიც ფული გაკეთდება. როგორც მოისმინეთ, მძიმე სოციალური პირობების გათვალისწინებით გაუმართლებელი არის სასკოლო უნიფორმების შემოღება და ამაში საბიუჯეტო თანხების დახარჯვა. მიუხედავად ამ თანხების დახარჯვისა, როგორც გითხარით, სკოლის მოსწავლეების მშობლებს მოუწევთ თავად შეისყიდონ ეს ფორმები პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით. ჯერჯერობით ამ დოკუმენტაციის მიხედვით, რაც საჯაროდ გამოქვეყნდა, უცნობი არის თუ რა დაუჯდება მშობელს ამ სასკოლო უნიფორმის შეძენა. როგორც გითხარით, განათლების სამინისტროში გვეუბნებიან, რომ უფასო ეს სასკოლო ფორმები მხოლოდ სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის იქნება.